მოვძანდით. კი, ინფორმირებული ვარ, კი ბატონო. რითი გიყვართ დღის დაწყება? А დღის დაწყება უპირველესად მიყვარს სულ თავიდან რომ გავიღვიძებ 1 ლიტრა თბილი წყლით. ეს თვლი რომ ორგანიზმისთვის ძალიან საჭიროა. შემდგომ ცოტა ვარჯიში და შემდგომ აუცილებლად ყავა და რაღაც უნდა გავციცქნო საჭიროები. სამი სიტყვა რომელიც ყველაზე ხშირად გახასიათებენ სხვა. აა, ну ახლა არ დავიწყებ გარეგნობაზე საუბარს და ლამაზი, ალბათ უფრო მეტად ნიჭიერი, კეთილი სამართლიანი. რა უნდა თქვენია დაგეგმოთ იმპროვიზაცია? საერთოდ ქალწული ვარ ჰოროსკოპით და იმპროვიზირებული რაღაცეები ან უფრო გამომდის ან იმდენად არა და საერთოდ არ მიყვარს რაღაც ესეთი თუნდაც კარგი თუნდაც ცუდი რაღაცა ესეთ სიურპრიზები კი კარგი რა თქმა უნდა მიყვარს მაგრამ აი რაღაც რო არველი და უცებ რაღაც იმპროვიზირებულად ვაკეთებ უფრო მეტად ესეთი ტიპი ვარ ჩემი კარიერიდან გამომდინარე რომ ალბათ დაგეგმოა უფრო მიყვარს იმიტომ რომ ჩვენ ყველაფერს გეგმავთ ყოველთვის რა გასწავლოთ სანაზოდ გომა სცენაზე დგომა მასწავლა, უპირველეს ყოვლისა თავდაჯერებულობა, დამოუკიდებლობა, იმიტომ რომ როდესაც სცენაზე მარტო დგახარ და არა გუნდში ვიღაცასთან ან რაღაცა ორკესტრია, ცოტა სხვა ორგანიზმია, როდესაც ხარ სოლისტი და მოგანათებს 30 რამპა და კამერა და შენ ხარ მარტო იქ აი შენი სათქმელი რომ მიიტანო პუბლიკამდე, ხოლო ძლიერ და ისეთ ნებისყოფიან ადამიანებს შეუძლიათ და ალბათ აი გამაძლიერა სცენამ და დამოუკიდებელი და ისეთი გამხადა თავდაჯერებული. მამაკაცი შეიძლება ხალხზე სუსტი იყოს. რა თქმა უნდა, რამდენიც კიდაც საერთოდ ხა სისუსტეში რაც გულისხმობ, ფიზიკურათაც შეიძლება, რა თქმა უნდა, არსებობენ მოჭიდავე და ბადრო სპორტსმენი ქალები, რომ დათკაც დადებენ. ფიზიკურათაც შეიძლება და გონებრივათაც, იმიტომ რომ, რა ვიცი, ხა თვლი რომ ქალის გონება ძალიან ისეთი მიხვედრილი და smart უცხოელებს აქვთ გამოთქმა, ესე რომ შეიძლება. რის მიხედვით აფასებთ ადამიანებს? ყოველ შემთხვევაში იმის მიხედვით არა, რა ფეხსაცმელია ცვია და რა მარკის ტელეფონი უჭირავს და რა საათი უკეთია. ეს რა თქმა უნდა, ახლა ჩემს არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ ეს ნებისმიერმა შეიძლება მოახერხოს. რა თქმა უნდა, ადამიანებს პატივცემ მათი საუბრით და მათი მენტალიტეტით და მათი ცოდნით და განათლებით. აი ზოგჯერ შეიძლება სრულიად ისეთ ადგილას ან თუნდაც ბაზარში ან თუნდაც რაღაც ტრანსპორტში ან რაღაც სულად ისეთ ადამიანმა რაღაც 2-3 სიტყვა ისეთი გითხრას საუბრისას, რომ საოცრად განგაწყოს მის მიმართ და მოგინდეს რაღაც მისი კოორდინატები და მასთან კიდევ შეხვედრა. თუ ქონიათ როდესმე შემთხვევა, რომელიც ძალიან ცუდად დაიწყო, მაგრამ კარგად დამთავრდა? კი, ყოფილა. სხვათა შორის, რა ვიცი, ახლა სულ ახლახან ვიღაცა მანქანაზე უკან მომარტყა, გაცეცხლებული გამომარტი. მაგრამ ისეთი კაი ადამიანი აღმოჩნდა და ისე კარგად წავიდა ჩვენი ურთიერთობა და ისე გამიკეთა და მომემსახურა და რაღაცა რომ შემდგომ რაღაც კაი ურთიერთობაში დავრჩი. სხვათა შორის თეატრშიც ყოფილა შემთხვევები, რომ ვიღაცასთან მიჩხუბიან, კასტინგ დირექტორთან ან რაღაც ესა ისა. ისე როგორ ხარ გაცეცხლებული? კი, არა, იცით რა, საერთოდ ეგრე ხდება, რომ რაღაცებზე თუ არ გაბრაზდი ხოლმე, ხელო ჩემს პროფესიაშიც და ისეც, ისე რაღაც საქმეები არ კეთდება, აი რომ გაბრაზდები და დაარტყავოთ. ხოდა ნუ იცით რაღაც ყოფილა ესეთი რაღაც კონფლიქტი და მე რაღაცა სუფრაზე შევხვედრი ვარ იმ რაღაც დირექტორთან თუ რაღაც და გვიცინია ამაზე ბევრი. ყველაზე ხშირად როდის ჭირდებათ ხოლმე დახმარება? რა თქმა უნდა, დახმარებას ალბათ მორალურს გულისხმობთ, ჭირდება ადამიანს, ოდესაც ის სულიერად არის, ესე ვთქვათ, რაღაც გასაჭირში აქვს ან რაიმე პრობლემა, თუნდაც სულიერი, თუნდაც მატერიალური, თუნდაც რაღაც მორალური და რა თქმა უნდა, ხა ჩემი ოჯახი და მეუღლე და რაღაც ალბათ ყველაზე მეტად მიდგას ხოლმე ამ ყველა მომენტში. არსებობს შიში, რომელიც დაძლიეთ? იცით რა არის? კი, არსებობს, რა თქმა უნდა. არ მაქვს თვლი რომ ძლიერი ადამიანი ვარ, რა თქმა უნდა, ხა სხვა უნდა ილაპარაკონ ჩემს მაგივრად. მაგრამ არ მაქვს აი რაღაცა ესე ციკვდილის შიში, იმის შიში, ამის შიში, რაღაცა ყველაფერი ბედისწერის ამბავია. უბრალოდ მე ნუ გავიგებ ჩემი ოჯახის წევრების ავადმყოფობას და ცუც, აი ამის შიში მაქვს.
რომ რაღაცნაირად რომ რეკავს ტელეფონი ან ძალიან შუაღამეზე ან რაღაც ანის ანის, აი რაღაც ექშიში არის. Საკუთარ თავზე იმდენად არა, იმიტომ რომ შენს თავს ხდება, იმას ან ვეღარ ხდები ან ესე ვთქვა. Აი გარშემო მყოფების. ესე რომ აღასი მედია მე ერთმერთ. Საუცილებლად. ძალიან კარგი ეს Nespresso-ს ის ამაქვს აპარატი ჩამოტანილი. კი ბატონო. აა, განსაკუთრებული? Ну, იცით რა არის, თქვენ ალბათ გულისხმობთ ეგზოტიკურ ადგილებს, ხო? ძალიან მომეწონა მასპალომასი. სხვათა შორის გეტყვით რომ სოფლიოში ეს არის ადგილი, სადაც სოფლიოს 14 ქარი და რაღაცა ესეთი ეკვადორთან არის, ალჟირთან ახლოს აფრიკასთან, თუმცა გრან-კანარიას ეკუთვნის. საოცრად ეგზოტიკური და ლამაზი ადგილია და 14 სოფლიოს 14 რაღაც ქარი იკრიბება იქ. და რაღაც სასწაული ჰავა. მე ვიცი ადამიანები, მათ შორის ქართველი პიროვნებაც ერთ ცნობილი, რომელმაც ვერსად ვერ მოიჩინა, მოიჩინა ფილტვების დაავადება და იქ ჩავიდა ამ ქალაქში და მისი ჯანმრთელობა საგრძნობლად გაუმჯობესდა და იმდენად რომ ამ ადამიანმა შემდგომ სახლიც იყიდა იქ და იქ დასახლდა. თქვენ წარმოიდგინეთ, მან დატოვა საქართველო, ვენა, ევროპა და დასახლდა აი ამ პატარა ქალაქში, იმიტომ რომ მისი ფილტვები და მისი ორგანიზმი აი ამ ქალაქში გრძნობს აი ამ ქარების გამო თავს კარგად. რას ისწავლებით სიამოვნებით? ა პროფესიას გულისხმობთ? ნებისმიერი რომ შევა. ეს თქვენ ეს პროფესია. ჩაქარსაც მოგართმევთ. ჩაქარიც ნიშია, მაგრამ საკლავო. ყველაფერს თეფშზე მოგართმევთ. დიდი მადლობა. რას პროფესიას ავირჩევდი, ესე ვთქვათ. გეტყვით ახლა, ძალიან მინდოდა ყოველთვის მსახიობობა, მაგრამ სადღაც მომღერალი მსახიობიც არის, როგორც ასეთი. და ერთით, როგორც ასეთი. და ვიტყოდი, რომ ძალიან მინდოდა ყოფილიყავი რაღაც მხატვარი და რაღაც შემექმნა, რაღაც საოცარი. აი, როდესაც შევდივარ გამოფენებზე და უყურებ აი რაღაც თქვა რუბენს, როგორ აქვს ადამიანის კანი, ამბობდნენ შვიდ შრეს აკეთებდაო, რომ ადამიანის კანი მიეღო. და აი რაღაც სასწაულ ნახატებს რო უყურებ, აი სულ მგონია, რომ პრინციპში ლამაზად სიმღერაც ის არის, რომ რაღაც დახატო შენი ხმით და ემით, მაგრამ ალბათ ხატვარი ვიქნებით. ყველა სამსახურში ერთსა და იმავე ხელფას რომ იყიდნენ, რით დაკარგებით? ოი, ყველაფერში რომ ერთსა და იმავე ხელფას? Ну, რა თქმა უნდა, მაშინ ისე ვიმღერებდი. რას ეგეთ ყველაზე მეტად უახლოეს მომავალში? უახლოეს მომავალში, რასაც ვილი, ეს არის ძალიან შესანიშნავი კონცერტები მაქვს ამერიკის შეერთებულ შტატებში და ასევე ველი ახალ წელს, სადაც შევხვდებით იტალიაში ბავშვებთან ერთად. და რა ვიცი, შემდგომ კიდევ სხვა გეგმები მაქვს და რა ვიცი. ყველაფერს კარგს, უპირველესად ახალ წელს. კი, რა თქმა უნდა, ბევრ რამეს შემდგომ ისე მუშაობა გრძელდება. თქვენ ცხოვრებაში რომელმა მოვლენამ გასწავლათ იყოთ უფრო ძლიერი? ეს მოვლენა იყო, ხლა რავისთვის არ არის საიდუმლო, 2013-14 წლები, როდესაც აღმოჩნდი ძალიან რაღაც გრანტების მოპოვებისთვის და რაღაცა იმის, ესე ვთქვათ, ესეთი დახარბებული ადამიანებისგან ძალიან ცუდი და ბინძური კამპანიის მსხვერპლი. საბედნიეროდ რაღაცა ერთ წელიწადში, ორ წელიწადში გაირკვა ყველა ვინ ვინ არის, ცხოვრება ესეა ფილტრავს ყველაფერს, მაგრამ იმ პერიოდში მე ძალიან ცუდი კამპანიის მსხვერპლი აღმოჩნდი და რა ვიცი, ამ წლებმა მე ძალიან ისეთი მწარე გაკვეთილები მომცა და სხვათა შორის ერთ მხრივ კარგიც იყო იმ მხრივ, რომ ამ წლებში უფრო მეტად დავინახე ვინ ვინ იყო ჩემთვის. გაქვს აიდები, რომელსაც არასდროს არავის გამოხარ? მე ვფიქრობ, ყველა ადამიანს აქვს. კი, რომელია თქვენს გარდაროში ყველაზე თამამი კაბა?
ეხლა აქ არ მაქვს ის მეორე სახლში მაქვს, მაგრამ ნუ არის ძალიან ლამაზი თამამიკაა, ცოტა გამჭვირვალე და ესეთი. გაგლიფუტა. მიუხედავად იმისა, რომ ცხოველები სასწაულად მიყვარს და ორივენი მყავს, კატებიც და ძაღლიც და ყველაფერი, მაინც ვთვლი, რომ ერთგულების და ესე ვთქვათ, პიროვნული, აი ძაღლის თუ შეიძლება ითქვას პიროვნული თვისებების გამო ძაღლი. ახლა სამზარეულოში ბევრად რო გავატარებ და სამზარეულოში სხვა ხალხს იტანთ? ვაი, მე ვიტანკი არა ვეხვეწები. მე საერთოდ არ მიყვარს ეს საჭმელების კეთება, ვერ ვახერ, ნუ ჯერ ვერ მოვიცალე ამისთვის ალბათ პენსიაში რომ გავალ. მე რე უფრო შევძლებ რომ დავშდე სპეციალურად, ისე კი ვიყიდე ბარბარე ჯორჯაძის სრული სამზარეულო, ქართული და რაღაც, მაგრამ ჯერჯერობით ბადრიჟინის მეტი ექიდან არაფერი გავაკეთე. ესე რომ ვიტან და ძალიან მიყვარს თუ ვინმე სხვა ხალი იფუსფუსებს და მე შევჭამ. ძალიანაც კარგი, თუ სხვა ვინმე იფუსფუსებს. ოცნებობ თუ მიზნებს ისახავ. ალბათ წეღან გითხარით, რომ ქალწულის ნიშნით პრაგმატული ვარ, უფრო მიზნებს ვისახავ. შევეთქვით. გეტყვით ახლა. ვტირი აი რაღაცა კარგ ფილმზე, კარგ ნამღერზე, აი რაღაცაში, რომ უმაღლესი, ვთქვათ, რაღაც კლასიან შემოქმედებითი, ან თქვათ რაღაცა, ან ვიღაცის თქვათ რაღაც ისტორიამ შეიძლება მომგვაროს ცრემლები, ვთქვათ, ან ვიღაც ავადმყოფობამ რაღაც. ხა იმას ვერ გეტყვით, რომ ვიღაც მცემს და მაგის გამო მტირი ვარ. ვფიქრობ ამ წრეში არ მიწევს ყოფნა და ღმერთმა ნუ მამყოფოს. სახლისთვის პროდუქტებს თავატრიგულოთ. ისე მომეცით ახლა, როგორც იქ იმაში ფიფქია და შვიდი ჯუჯაში გაუწოდებენ ფიფქიას ბაშლს. გეტყვით ახლა, მე უფრო მეტად მიყვარს შერბენა მარკეტებში, იქ გუდვილი, კარფური, რაღაც ესა ისანა, იქ ყიდვა, იმიტომ რომ რაღაცნაირად ცოტა ზარმაციც რო ვარ და მეზარება და რაღაც ეგეთი მომენტები, მსასაჭმელიც მიყიდი, აი ჩემ მეუღლე სულ მე მეწინააღმდეგება, მას უყვარს ძალიან ხა სოფელთან აქვს კავშირი და ბაზარში სიარული, რჩევა, აი ეს მომეცი, აი ის დამიკე, აი ეს მომიმატე. Ну, ай, рагац уყვარს ეს ბაზრის ფენომენი და თulis რო პროდუქტი ბაზარში უფრო ქართულია, უფრო ჯამრთელია, ну რაღაცა ესე რომ ამხრივ მე მიწევს მარკეტებში სიარული უფრო მოკლე გზაზე, ის კი უფრო ძირითად საკვებს ყიდულობს. ციგნი რომის კითხვაც ვერ დაახთავრეთ. აიცით რა არის, სხვათა შორის ბოლო პერიოდში რაღაც გამიტაცა ისეთმა ციგნებმა. ა ნუ რაღაც გამოვედი ეთყობა, არ ვიცი, იმასაკიდან არა ახლა, რომ რაღაც რომანები ვიკითხო, რა თქმა უნდა, რომანებიც მიყვარს და ყველაფერი და რაღაც ნაწარმოებები და მემუარები რაღაც, მაგრამ ბოლო დროს რაღაცა გამიტაცა ისეთმა წიგნებმა, საგანმანათლებლო შემეცნებითმა, თუნდაც ვიღაცის, ვთქვათ, რაღაც ბიოგრაფიამ და აი ცხოვრების გზამ, აი როგორ გახდა ვიღაც დიდი ბიზნესმენი, როგორ გახდა ვიღაც დიდი, ვთქვათ, რაღაც ხელოვანი, მისი ავტობიოგრაფიული. შეიძლება ახლა არ ვიცი გაგეცინოთ, მაგრამ ბოლოს ვიყიდე ძალიან და მაინტერესა სათაურმა. დონალდ ტრამპის იფიქრე ჩემპიონივით. ხო და ეს რაღაც თვითონ სათაური იფიქრე ჩემპიონივით, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება რაღაცა შემთან ახლოს იყო, რომ ესე მეფიქრა და ესე ვფიქრობდი. სხვათა შორის ვგრძნობ, რომ აი ამ რაღაცა სკანდალურ და იმ ესეთი კაცის მიღმა საკმაოდ გამოცდილი პიროვნება დგას. იმიტომ რომ ძალიან ძნელია ამერიკაში მიაღწიო ამ ხელას იდეებს, იყო ასევე ყვითელიც, იყო ასევე სკანდალურიც და მერე გახდა პრეზიდენტიც. ეს იმიტომ რომ ახლა ზოგი ადამიანი თვლიდა რომ ამას სერიოზულად არიღებდნენ, ზოგი ასე, ზოგი ესე. ყოველ შემთხვევაში რაღაცნაირად დამაინტერესა და თვლი რომ ძალიან ისეთი ჭკვიანური რჩევები აქვთ ადამიანებისთვის. ესე რომ ჯერ არ დამთავრები. რის გამო იღებთ ყველაზე მეტ კომპლიმენტს? მეუღლისგან ყველაზე მეტ კომპლიმენტს ვიღებ უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, გარეგნობით, მაგრამ შემდგომ ძალიან ჩემი ჭკუისთვის და გამჭრიახობისთვის და ძალიან უყვარს რაღაცნაირად ჩემგან რჩევების მიღებაც და რა ვიცი, სულ მეუბნება ხოლმე, რომ თუ ვინმე შეიძლება ინატროს ყველაზე საუკეთესო მდივანი ან მრჩეველი მსოფლიოში შენახარო და რა ვიცი. ეს პროფესია. ალბათ რაღაცა ბილ კლინტონისთვის, რომ ჰილარი კლინტონი იყო ისე. მეგობარი, ხალი უფრო მეტი ყავთ თუ მამაკაცი?
გეტყვით ახლა რომ ორივე მყავს რა თქმა უნდა არც ისე საქმე რომ ბევრად მეტი ქალიან მამაკაცი მაგრამ ერთს ვიტყვი რომ მამაკაცები უფრო პირდაპირები და გულწრფელები არიან ну ჩემს ქალის მიმართ ხო Google-ში ყველაზე ხშირად რას ეძებთ ой საინტერესო შეკითხვა Google-ში ყველაზე მეტად რას ეძებ გეტყვით ახლა, ну რაღაცა ინფორმაციას, აი თქვა რაღაცა მინდა ვიყიდო და იქ ვამოწმებ თქვა Amazon-ზე თუ არიან eBay-ზე ან რაღაც. აი უფრო რაღაც ეგეთ რაღაცებს, რა თქმა უნდა ახლა მომღერლები და იმისთვის თქვა რაღაც რომ ნახო, უფრო მეტად YouTube-ზე შევდივარ და Google-ზე უფრო მეტად რაღაცა, ან რაღაც ის ყიდვა რომ მინდა, ან რაღაც ის ინტერესი მაქვს, რომ თქვა ეს სად იყიდება, სად ვიშოვო, აი რაღაც ეგეთ საკუთარ თავს ვიფასი საჭიროა რომ ვიფასო. კი, რა თქმა უნდა, ახლა, როდესაც სცენაზე მღერი ვარ და რაღაც ჰონორარები გვაქვს, საჭუქარიც ჩემი თავისთვის მიჩუქებია, მით უმეტეს სანამ გავთხოვდებოდი, ну იქ, რა თქმა უნდა, შვეიცარიული საათიც, იქ ვთქვათ რაღაც ბრილიანტის სამკაულიც და ასე შემდეგ. შეგიძლიათ გაუგოთ ადამიანს, რომელიც არ მოწონს. სხვათაშორის თავიდან ძალიან პირდაპირ და ხისტი ვიყავი ბავშვობიდან, ეს ვერ წარმომედგინა, მაგრამ ცხოვრებამ და ჩემმა პროფესიამ და საზოგადოებამ მასწავლა ეს და საკმაოდ თქვენ წარმოიდგინეთ მიწევს. ვერ ვიტყვი რომ ძალიან ხშირად ესეთ ადამიანებს გაურბივარ, ან ვცდილობ რომ ვთქვათ რაღაც ბოდიშს მოვიხდი, უხეშად ვიტყვი რუსებს გამოთქმა აქთ ნივიჟუ გაუკეთო, თუ ვთქვათ არ დამინახა. ისეთი ადამიანები ვინც არ მესიმპატიება, არ მომწონს, ან ვთქვათ რაღაც ცუდი გამიგეთა, მაგრამ თუ რაღაც მოხდა ისე რომ ან ერთ სპექტაკლში ვართ, ან ერთად ვზივართ, ან ვთქვათ რაღაც ერთ ღონისძიებაზე ვართ და რაღაცა, რა თქმა უნდა, მივესალმე. ხალი არავითარ შემთხვევაში არ უნდა იგივებოდეს. რა თქმა უნდა, შაფთეთრად ვიტყვი, რომ ხალი არასდროს არ უნდა იგინებოდეს და უნდა იყოს კდემამოსილი. დიახ. მაგრამ დღევანდელი ცხოვრებიდან გამომდინარე, იმდენი რაღაცა стрессия და წინაღობა და 2 საათიანი საწობები და იქ ვიღაცა სიტყვაზე რეკა 30 ჯერ და მაინც არიღებს ყურნელს ან დაკავება ან რაღაცა ესა ისა რომ ჩემს გარშემო ბევრი დაქალი და მეგობარი ისე გემრიელად შეიგინება ხოლმე რომ რა ვიცი მაგრამ მე იცით რა არის ვიტყვი რომ არ ვიგინები როგორც ასეთი მაგრამ ძალიან ძალიან იშვიათად რაღაც დავატირეს დონეზე კი საკუთარ თავს გასამხნევებად რა სიტყვებს ეუბნები ანუ საკუთარი თავი რომ გავამხნევო რა სიტყვები გეტყვით ახლა შესანიშნავი გამოთქმა აქვს ჩემთვის უსაყვარლეს მსახიობს ალ პაჩინოს ცნება პირველი არ დანებდე ცნება მეორე, ისე ვარდანებდე და ცნება მესამე, არასოდეს დაივიწყო ცნება პირველი და ცნება მეორე. ამიტომ ჩემი ესეთი საყვარელი გამოთქმაა, რომ არასდროს არ დავნებდე. საკუთარ თავთან მარტო დარჩენას ხშირად ახერხებ. იცით რა, ბავშვებთან ერთად ძალიან მიჭირს მარტო დარჩენა და აი როდესაც ბაღში არიან და თქვათ მეუღლეც წასულია, კი ვახერხებ და სხვათაშორის ძალიან მიყვარს, აი გოეთე ამბობდა ამ ტალანტი ვითარდება მარტოობაშიო და აბსოლუტურად ვეთანხმები, იმიტომ რომ როდესაც ოთახში ჩავიკეტები, ან თქვათ რაღაც მნიშვნელოვანი იმეილი მაქვს გასაგზავნი, ან თქვათ რაღაც რაღაც საკითხზე ვფიქრობ, სხვათაშორის ძალიან მეხმარება ძილის წინ ღამე დაწოლაც. აი რაღაც ხდება ხოლმე რომ რაღაცე საჭირო როტო საკითხებზე და რაღაცა რო დავწვევი მაშინ ფიქრობ და მე ვფიქრობ რომ მარტოობა აუცილებელია. სულ თქვენი შვილები ხელოვანები, მაგრამ ავტომატს არ მსურს, მაგრამ ახლა გეტყვით, მე მათ არ დავაძალებ. ეს უნდა იყოს მათი რაღაც მოთხოვნილება და უნდა იგრძნონ, რომ მათ ამის გარეშე არ შეუძლიათ, იმიტომ ხელოვნება ეს არის ღმერთი რო გაკოცებს რაღაცა ესე, ან კოცნის ღმერთი, ან არა. კი, ვიღაცა შეიძლება 10 საათი მუშაობდეს, 12 რაღაცა დიდ დროს უთმობდეს, თქვა თან სიმღერას, ან დაკვრას, ან ცეკვას, მაგრამ ღმერთისგან ნაკოცნი არის, და ეს ძალიან იშვიათად ხდება და თუ ასეთი რამ უწერიათ, სიამოვნებით. საკუთარ სუსტ მხარეებს ხშირად ვფიქრობთ.
კი ვფიქრობ, ზოგჯერ ბრაზდები, ზოგჯერ ეს, იმიტომ რომ ხა ყველას გვაქვს რაღაც ისეთი მომენტები, რომ რაღაცნაირად აი ხა მე გამოვხატე სისუსტე და ეს არ უნდა მექნა და ნუ რაღაც მე დავდგებით და ამაზე ვბრაზობ. და ბოლოს რა შეეხმარება ადამიანს ნამდვილს გძნობა? იცით რა არის, ეხმარება რომ უფრო ამაღლდეს და განიწმინდოს და აი ზოგჯერ ყოფილა რაღაცა რო ვთქვა რაღაც შენიშვნა მიგვიცია ვიღაცისთვის, ვიღაცა გაგვიკითხავს და შემდგომ შეიძლება აღმოჩნდა რომ სულ სხვა ისტორიას ჰქონდა ადგილი, სულ სხვა რაღაცა და ეს სინანულის გრძნობა რომ შენ თავთან აღიარებ, ნუ ხა თუ იმ ადამიანს იცნობ და იმ ადამიანს შეეხმიანები და რაღაც ხა ეგეთი არ მაგზენდება, უფრო მეტად რაღაც ტელევიზორიდან თუ რაღაც მოდის ხოლმე რაღაც ინფორმაციები და რაზეც ბრაზდები და თქვათ მე შეიძლება რაღაც გაირკვეს და რაღაც აი რაღაცნაირად მე ვფიქრობ რომ ეს რაღაც სულიერ კათარზისს იწვევს, რომ რაღაცნაირად თუნდაც ის მომენტი რომ შენ თავს გამოუტყდები რომ ეს არ უნდა მექნა, ეს არ უნდა მეთქვა, ეს არ უნდა გამეკეთებინა, ესეც უკვე ძალიან ესე ვთქვა სულიერი ამაღლებაა შენ და მე რაღაც ესე ვთქვა ცოდვის მონანიებას ავით. და ბოლოს სანამ დაგემშვიდობებით 23 კითხვის მიერმა მაინტერესებს ის შეკითხვა და ის რომელი ყველაზე მაღალი რომელსაც თამარი მე რიდა. უი გააჩნია რა ფორმაში ვარ, გააჩნია ახლა მაგალითად გამღერებული არა ვარ და ნუ თქვენ გინდათ რომ ახლა ეს მე ავიღო რამე ნოტი? შეიძლება გიმღეროთ კიდევ. არა, სიმღერით არა, მაგრამ ახლა ესე ზუსტად სპორტულად ვერ გეტყვით, რომელი აი ყველაზე მაღალი, სადაც არსებობს რამდენიმე ხმა, კოლორატორული სოპრანო, რომელიც ადის თქვათ მიბემოლი, მიფამდე ზედა ოქტავის და ნუ არსებობენ თქვათ ახლა შუა სოპრანო, რაც მე ვფიქრობ ალბათ ესე დო ძიეზი რე არავინ ძალიან დიდი მადლობა ძიეზი სამეშნავი დასასრული იყო ჩვენი ინტერვიუ მადლობა კიდევ კი ბატონო კარგი თაბა და რა ვიცი ძალიან გამახარეთ თქვენი მოსვლით.